გამარჯობა. ბოდიში, ყველამ დაინახეთ, ხო? ლევან კვარაცხელია არ ითვალისწინებს სახელმწიფოს მითითებებს და მაინც ჩამომართვა ხელი. მთავრობამ სწრაფი ტესტები კი ჩამოიტანა. მაგრამ რა უყვეს ნელ ტესტებს? იყო მოწმენდილიცა და აქვე ცოტა სიმღერას შემოვიტანოთ, ცოტა გამხიარულდე. ჰატაი ბენენენ იაშინ და იოპიმ აინი სენე პაილაშა რაკ კინდი მიჩოქტა კინდი ჯემ აინინგი კუტლარა იაკ. აქ მერე მისამღერი უნდა არ მახსოვს და შემდეგი შეკითხვა თუ შეიძლება. რას გვიმავალს თანამედროვე სამყარო? რატომ არის ეს ვითომ ერთი შეხედვით უწყინარი ფუნთუშა? ასეთი მისტიკა. ამიერკავკასიის სეიმის დაბრუნებასთან დაკავშირებით რა დამოკიდებულება? ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე რობერტო მავანი, ანუ გვეშველება რამე.